Курсори специалури чарту истомари гахлавт поти салони бьюти лафис дампудзнебели тамо джишкариани сагамшидобиса тамо диди мадлобаром харт чуани чарту истомари рогорц вицит салонеби клав агрдзелепс корона пандемиис мюхедават мушаобас тумца гакт шемогэбули дацесебули рекомендациеби да жандацис организациебис мер моцодэбули квела регулация модит иктем деталурат аухснат чуэнс макуребелс ра шеицола корона пандемиис пиробебши салонебис мушаобаши Сара Швидовис, Гмазлопц, Чарцвис Атвис. Эсеген, Залин Беврирам Шейчуала, Гансакутрам Регулация Бискутхит, Дацесабулия, Дезобарьери, Температуры Спасинджуа, Барьеры Биасевым Хмаребелсадам, Бастереп Шорис, Твитон Танам Шомлеп Шорис, Ауцилебелия, Барьеры Бихос, Дистанции Сдацуа, Ирбаде Битауис Тават Паребида, ну, Беврири Гидет, але Вероятно, рекомендации вообще они сахули. Тавиставад эсквалапери шесасруле влад арарис мартеви. Тавиданве давдекит фактически нашеро эсквала детали туарик не вода шесасруле були. Вердавит савдис вертмом хвареблебис верт вердавит савдис вертмом хвареблебис джамтелобас да верт чвани танам шомлебис джамтелобас верозрунел офти чесабамисад эшейдлеба гамхдарико мизези чвани самушао шеперхеби самит амац тавиданве миведит икамдеро дагвецо квала регулация да шегвеструлебина Тамурат, что ты чамотолит, есть холопери, дама тебе танхип танари, холопери, дакав шире були, рогорт, пареби, асаве, дезобарьери, асаве, и садин запексио, сашвале, беби, расац, овел, дриурат, что ты не хенепт, кайзарда туара, клиента мумса, хуре, убис, пассе, салонис, муша, оба, да дама тебе туцепт туара, мат, казар, дили, пассе, би, туке, салонши, мослада, и к мумса, хуре, убис, гадахта. Диак могах сербатес колапери, сакмау харджеп танарис, так авшире були. Маграм, амет абзе, чон шевина чунет цвелит арифеби да, шевет садет ром, эс колапери арасахули, о, мо, чон имам сахуре бис арифебзе. Гасаге биам дгомаре оба, гасаге биам хоранаши арса були, кризусули дгомаре оба, амет абзе, да гавит хвалистина, чон имам хвареблэ бис бюджет, ица сэм ткват, да, амет абзе, шевет садет паси арга гвезар да, чон имам сахуре базе. Тунца само мавло драгор, рогор да райкне, ба амас джероби тэсэ версазгурав. Тунца амет абзе танха дат арифи дарча уцлэй. Тамо, жандат с организацией бисмир сакартолоши, акрзалулия, ола, тавшек лисадгили, корти, леби, гонизи, беби, натло, беби, ту, сари сторону, мумсахуре оба. Ану садгаса саулок, ола, супра, сам цухарот, шечере булия, пандемии с гамо. А исаха туара, салонис муша оба, зе, радганат. Арарсе бобскуе, канаши, арсети садгаса саулок, гонизи, беба, дает ко туара, салоне бис муша оба. Радганат, калвата, не бих, ширшем тхаваши, митастум робден, салоне бисром, мидиоден, схвада, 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 Адреса стала гонизе бебзету, схвада схвата в шекли садги лепши. Садац канса кутребула тем задевоте, ницес ригебден салон не пшитав, да, шендек мидиоден укуям садреса стала гонизе бебзе. Дает котвара салон не бисмуша обаз клиента на клебоба. Тия хам, ола пермадалиан, диди гаулена и кония, раткма унда, чвент мумхмара блебис раудено базе. Им рауденовит, рауденовит, акамде дадиоднену, да им сихшири тариц, эсригебен ткват тавс, расихшири тацико акамде, тундат рогорт агнишнет, ам тавшек рисхрило бебис, арарсебо бис гамо. Тунца арис майнц, ай потосесиепс, ак этебен патарзлепс, раткма унда, да сизеепс, эха арарис корцилеби, маграм арис джимирис, Эреби да ям юрист Эребис гамо уткват фотосессия кондат рагат патера гаслити гонизебеби да ями ами сатис майнц ис эсригебен тавс да майнц арис ай винц мушаобс да онлайн зе арис гадасули ай эс категория майнц дадис да вткват маникурс икетэбс да ай эсе зогада да ай эсе мушаобт ам этапзе тумца ай ძალიან დიდი დაახლოებით 60%-ით მეტით თუ არა შემცირებულია რა თქმა უნდა მომხმარებლების რაოდენობა Тамо, чё ни калакит ше вида, диди калакеби сияши, чё нс калакшит. Дате се були, ати саати шемде, коменд ати саати. Дает ко туара салонис муша оба, сану, шепер хебит муша оба, туара салони радгандац, коменд ати саати. Ат саат се ицхеба, ше изгуда туара салонис муша оба из графики да гандриги.
ჩვენ სტანდარტულად 11-დან 8-მდე ვმუშაობთ ფოთის ფილიალში, თუმცა იყო ისეთი დღეები კვირის განმავლობაში, განსაკუთრებით პარასკევი, შაბათი, კვირა, როცა გვიწევდა 9-10, 11 საათამდეც მუშაობა და ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, აუცილებლად ვკეტავ ცალობ 8 საათზე, რომ თანამშრომლებმა შეძლონ სახლამდე მისვლა და რეგულაციებში ჩავჯდეთ და მოვექცეთ ამ ჩარჩოებში. Тамуда анонсებულია კულუარებში, რომ თუ კი ასე გაგრძელდა ყოველდღიურად ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდა, შემოიღონ ლოკდაუნი სხვადასხვა ქალაქებში. გაქვთ არა ინფორმაცია ლოკდაუნის შესახებ და აგრძელებს თუ არა კლავინდებურად ფოთის სალონები მუშაობას? თუ კი ლოკდაუნი შემოიღეს, ალბათ შეეხება ლოკდაუნი სალონების მუშაობასაც. რა ინფორმაცია გაქვთ ლოკდაუნთან დაკავშირებით? Локдаунთან დაკავშირებით ჩვენც ესე კულუარული ინფორმაცია გვაქვს ამ ეტაპზე. Სხვა ესეთი კონკრეტული არანაირი ინფორმაცია არ მოსულა ჩვენთან, არც არავის ჯერჯერობით არ გაუფრთხილებულთ. Ჩვენც ველოდებით მთავრობის ცდომას და რეგულაციებს შემდეგ რა და როგორ იქნება. Რა თქმა უნდა, თუ ლოკდაუნი გამოცხადდა და თავისთავად სალონებიც დაიკეტება, როგორც პირველ ეტაპზე იყო, სავარაუდოდ იქნება ალბათ ეგრეთ და გქონი რომ რაღაც ეტაპზე საჭიროა ახლა ამ პერიოდისთვის, რადგანაც ახლა რაუნდი ინფიცირებულთა რაოდენობა იმდენად იმატებს, რომ შეიძლება რაღაც ეტაპზე საჭირო იყოს და კარგიც იყოს ეს ყველაფერი, რომ ცოტა შემცირდეს რაოდენობა. თუმცა რამდენად კარგი იქნება ეს ყველაფერი ბიზნესისთვის და აი ეს მომდევნო წალღა, ამ ლოკდაუნის მომდევნო ეტაპი უკვე აქედან გამოსულა ბიზნესისთვის ძალიან რთული იქნება და შემდეგ ეტაპებზე რა გველის და როგორ ვიქნებით, ანუ ეს უკვე არ ვიცი, ძალიან რთული იქნება სავარაუდოდ. Ანუ თქვენ გაგებით ეკიდებით მეორე ტალღის ლოკდაუნს, თუმცა ეს ყველაფერი აუცილებლად ბიზნესზე აისახება, რა თქმა უნდა, ნეგატიურად. თავისთავად ძალიან აისახება ბიზნესზე და აი ფიქრობ, რომ მაინც სახელმწიფო აუცილებლად უნდა დაგვეხმაროს და აი დიდი იმედი მაქვს, რომ შეუძლებს სახელმწიფოსთან ერთად რაღაც ამ ეტაპის გადალახვას და ბიზნეს დაუდგებიან გვერდით და ბიზნესის თანადგომით, რა თქმა უნდა, გადავლახავთ ამ ეტაპსაც. Карги, тамо, ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ რა და იყავით ჩვენ ჩართვის თუმარი. მე წარმატებებს გისურვებთ, პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებთ და დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.